გამარჯობა. ვაგრძელებ ცხოვრების გაკვეთილებს. ეს მინდა გასწავლოთ, გაჩვენოთ, როგორი ცხოვრება აჟურული ნაკლები. მარტივი, ლამაზი, აჟურული ნაკლები. ჩხირებს. იგი ვიღებ ჩხირებს, რომელიც არის 4 ტომა და ძაბი, რომელიც არის 1 ტომა. დაწყება უკვე ვიცით, მაგრამ ვინც არ ვისაც არ უნახავს ჩემი წინა ვიდეოები, იმათ საყურადღებო. ესე იგი, აი ეს დაიდა. ეს გამომყავს. ეს უზორი, ეს ნაკრები უბრალოდ იყოფა სამ-სამ ნაწილად. სამი წაღმართვალი ერთად, დამატებთან ერთად, სამი წაღმართვალი ცალ-ცალკე, სამი წაღმართვალი დამატებთან ერთად, სამი წაღმართვალი ცალ-ცალკე და ასე შემდეგ. ასე შემდეგ მეორე და. ეს პირველი რიგი. სამი წვალი. და ისე უნდა აკრიფო ეს წვლები. რომ არ დამჭერს ბოლოში ზედმეტი რომელიმე თვალი და სამზე ჩერდება. იმუშისთვის მეყოფა ეს. და გარეთვალი ერთი. და მოვატრიალოთ, გამოვაცოთ ერთი ჭრილი. და ვიცოთ პირველი. პირველი თვალი გადამახვით მოვხოლებათ. და ვწოვ, აღმოვხდეთ, სამი თვალი. შემდეგ დამატი სამი წაღმართვალი ერთად დამატი სამი წაღმართვალი ცალ-ცალკე დამატი სამი წაღმართვალი ერთად დამატი სამი წვალი ცალ-ცალკე დამატი სამი წვალი ერთად დამატი სამი წვალი ერთად. როგორც ხედავთ, სწორად გამოვთვალეთ და აკეთი წვალი აღარ დარჩა ზედმეტი. ესე იგი, ბოლო თვალს მოვწოვთ ამას, მოვატრიალებ ფაქტო და მეორე რიგს. მეორე რიგი უკომათლები ყველა. მაგრამ დააკვირდი, ნამარ თვალს მოხდება ასეთნაირად. უკომათლები, უკომათლები. და აი ნამარი. წინა რიგზე გაკეთებული, ასე იგი, პირველ რიგში გაკეთებული ნამარი აი შევხსდა. ნამარ ასე უკომა როგორც უკომათვალი ისე მოვხსნით, მაგრამ ასეთაა. ძაფი ჩვენკენ გადმოდებული ჭრილზე და ოკნიდან შემოვდივარ და გამოვხ ძაფი. კიდევ ნამატი ოკნიდან შემოვდივარ და გამოვხ ძაფი. ესე. კიდევ ნამატი ვატრიალოთ გამომყარეს. გადავიტანთ პირველ თვალს, პირველ არ მოხდოთ.
აი სამი სამი ხვალი, ხო? გავაკეთოთ ნამადი. და სამი წაღმართვალი ერთად. და ნამადი. აი, წინა რიგში ერთად რომ მომიყვანეთ სამი თვალი, დაღმა. ეხლა აი ეს ესეთნაირად უნდა მოგხსოვოთ. დაღმა, დაღმა და დაღმა. ისევ ნამატი და სამი წაღმართვალი ერთად. დაღმა, დაღმა და დაღმა. ანუ შახმატის ბურატიცოება. სადაც არის ერთად ამოყვანილი სამი თვალი, სამი წაღმართვალი. იქ შემდეგ რიგში იქნება ცალ-ცალკე ფრთები. ხო, იმის შემდეგ კიდევ ერთად მოვხსოვთ და ასე შემდეგ. რიგ გამოშვებით, ესე იგი, რიგ გამოშვებით, ხო? ზოგან ცალ-ცალკე, ზოგან ერთად. გაკეთილის ბოლოს დავდებ ნაკსოვის თემას, რომ უფრო ნათელი და გაკვეული იყოს თქვენთვის. ეხლა მე დროებით წვეთ ვიდეოს ჩვენებას და დასრულებულ სახეს გაჩვენებ ცოტა ხანში. აი, უკვე ამ ხელ მოიწოვა. როგორი მამა ხორცდება გარდისტირის დაფნებულა ასისტირის ნაწობი როგორი ქსოვება სამი დაღმა ნამატი სამი წაღმა ერთად. შემდეგ სამი წაღმა. ნამადი, სამი წაღმა ერთად. სამი წაღმა. ნამადი, სამი წაღმა ერთად. მესამე რიგი. მესამე რიგი. ესე იგი, სადაც ამოვიყვანეთ პირველ რიგში სამი წაღმა ერთად. მესამე რიგში გავაკეთებ სამი წაღმა ცალ-ცალკე. სამი წაღმა ცალკე. ნამატი, სამი წაღმა ერთად. სამი წაღმა ცალკე. ნამატი, სამი წაღმა ერთად. გუგუმა, გუგუმა მხარე. გუგუმა რიგში ყველა სწორ გუგუმას ყავს. საჩვენებელი ნიმუში უკვე დამთავრებულია. უკვე მინდა რომ წვეები დავხურო. შეგახსენებთ რომ ბოლო რიგში წვეების დახურვის დროს
არ მოუწია. იმიტომ რომ მოჭერილი იყო ძალიან და ამ დროს საქართველოსი ერთ-ერთი თავისუფალია. არ უნდა მოუწიროს ბოლო რიგმა აი ამ თავისუფალია. ესეთი გამოვიდა რომ სამეთანხმებით ძალიან ადვილი მოსაცდობია რომელიც ეს ბურია. აჰა, შეგეძლოთ.